ჩვენ გამოგიცხადეს ფარდაჭერა ამ კლუბების უმეტესობა. ეს გადაწყვეტს თუ არა არჩევნების დღეს? იცით რა, არჩევნებს წვეთს ბოლო დღე და არჩევნები, ასე რომ დაველოდოთ ამ არჩევნებს, ვილაპარაკოთ გასაკეთებელ საქმეებს. ძალიან ძიმე 4 წელი გველის, უამრავი პრობლემა გვაქვს. უამრავი, რომელიც მოსაგვარებელი გვაქვს იმისთვის, რომ მართლა გავხდეთ ელიტარული სარაგბო ერი. სამუშაო არის ულევი, პრობლემები არის ულევი. როგორ ფიქრობთ? ჯვარი გადაბირებები და მსგავსი ფაქტები იქნება, რადგან აბუსერიძე ცოტა არ იყოს ქართული ოცნების საკრებულო. იცით რა, მოდით ესე ვთქვათ, რომ კანდიდატად და დასახელება შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, ეს შეზღუდვა არ არსებობს. თანამდებობის პირსაც შეუძლია რომ იყოს კანდიდატი და იყოს პრეზიდენტი. ეს თემა მოხსნათ საერთოდ, იმიტომ რომ ეს არის უფლება ადამიანის თანამდებობა. იცით რა, მოდი ახლა მე ამაზე რა კომენტარი უნდა გავაკეთო, ხო? მოდი დაველოდოთ არჩევნებს. ჯვარი გვწერია რაღაცა არასწორი, არაჯანსაღი, მიუღებელი ჩვენი საზოგადოებისთვის და პირველ რიგში სარაგბო ოჯახისთვის მოხდეს. ეს რასაკვირველია, გახდება ამის პირობას გაძლევთ, გახდება ცნობილი ყველასთვის.